როგორ მოიქცეთ ტაძარში? თუ კი ტაძარში ჯერ არ დაწყებულა მსახურება და სხვა ადამიანებს ხელს არ შევუშლით, მაშინ მშვიდად ვემთხვიოთ ხატებს. დავანთოთ სანთელი მათ წინ და მდუმარეთ ჩვენს გულში ვთქვათ შესაბამისი ტროპარ კონდაკი. არ შეიძლება ამბიონზე ასვლა კანკელის ხატების მთხვევის მიზნით. ასევე არ შეიძლება საკურთხეველში შესვლა. ეს მხოლოდ ღვთისმსახურებს, სტიქაროსნებსა და მედავითნეს შეუძლიათ. ანუ იმათ, ვინც ღვთისმსახურებაში იღებს მონაწილეობას. ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ ტაძარში მსახურების დაწყებამდე მივიდეთ, ვემთხვიოთ ხატებს, ავანთოთ სანთელი, შევიძინოთ ცეფის კვერი, შევაგზავნოთ მოსახსენებელი და დაველოდოთ ღვთისმსახურების დაწყებას. დაგვიანების შემთხვევაში სჯობს მოსახსენებელი წინ მდგომდ გადავაწოდოთ და ერთ ადგილზე გავჩერდეთ, რათა სხვებს ხელი არ შეგუშალოთ ჩვენი ზედმეტი მოძრაობით. მსახურების დამთავრების შემდეგ შეგვიძლია მივეახლოთ ხატებს და ვილოცოთ მათ წინაშე. მსახურების დროს ტაძარში ფეხზე უნდა ვიდგეთ. ეს არის პატივისცემისა და სიყვარულის გამოხატულება ღვთისად. თუ ადამიანი უძლურად გრძნობს თავს ან დაღლილია, შეიძლება რომ ჩამოჯდეს. ტაძრებში კედლის გასწვრივ დგას კამები და შეიძლება ვისარგებლოთ. უმჯობესია ცოტა ხანი დავჯდეთ, დავისვენოთ, მაგრამ ლოცვას არ გამოვეთიშოთ, ვიდრე ფეხზე ვიდგეთ და ფიქრებით კიულზე გადაგვქონდეს. ეს ჯდომაც უნდა იყოს მოგრძალებული და არა ზედმეტად თავისუფალი. ამ დროს გვერდით მჯდომთან არ უნდა ვსაუბრობდეთ. ამ მცირე დასვენებამ მსახურებას არ უნდა მოგწყვიტოს. როდესაც მღვდელი ტაძარს აქმევს, შუა ნაწილისკენ უნდა გადავიწიოთ, რათა მივცეთ გზა და საშუალება, რომ მან ხატებსა და მრელს უკმიოს. იმ დროს, როდესაც მღვდელი ჩვენს მხარეს აქმევს, თავი დავხაროთ მადლიერების ნიშნად. ასე უნდა მოიქცეთ იმ დროსაც, როდესაც მღვდელი ჯვრით, ბარძიმით ან სახარებით დაგვსახავს ჯვარს. ასევე მაშინ, როდესაც აღსავლის კარს გააღებს ან დახურავს. ტაძარში მამაკაცები დგებიან მარჯვენა მხარეს, ხოლო ქალბატონები მარცხნივ. მარჯვნივ მაცხოვრის ხატია, მარცხნივ კი ღვთისმშობლისა. მამაკაცი ლოცვის დროს თავდაუბურავი უნდა იყოს, ქალი კი თავდაბურული. ეს ტრადიცია ჯერ კიდევ წმინდა წერილში ჰპოვებს ასახვას. პავლე მოციქულის კორინთელთა მიმართ პირველ ეპისტოლეში ვკითხულობთ: კაცმა არ უნდა დაიბუროს თავი, ვინაიდან ხატია და დიდება ღმრთისა, ხოლო ქალი ქმრის დიდებაა. რადგან კაცი კი არ არის ქალისაგან, არამედ ქალი კაცისაგან. და კაცი კი არ შექმნა ქალისათვის, არამედ ქალი კაცისათვის. ამიტომაც მართებს ქალს ფლობის ნიშანი ჰქონდეს თავზე ანგელოსთათვის. თუმცა არც კაცია ქალის გარეშე და არც ქალი კაცის გარეშე უფლის მიერ. რადგან როგორც ცოლი ქმრისაგან არის, ისე ქმარიც ცოლისაგან, ხოლო ყველაფერი ღმრთისაგან არის. ღვთისმსახურების დროს პირადი ლოცვები, როგორიცაა ფსალმუნი, დაუჯდომელი ან პარაკლისი, არ უნდა წავიკითხოთ. მისი წაკითხვა შესაძლებელია მაშინ, როდესაც ტაძარში ღვთისმსახურება უკვე დამთავრებულია ან ჯერ არ დაწყებულა. ყველა ადამიანი, ვინც წირვალოცვას ესწრება, უბრალო დამსრეკი არ უნდა იყოს, არამედ მონაწილე და მთლიანად ჩართული მსახურებაში. ამ დროს ყველა ერთად უნდა მიმართავდეთ უფალს. მსახურებას გონების თვალს ვადევნებდეთ და შესაბამისად ჩვენც იმაზე ლოცულობდეთ, რასაც მთელი კრებული ლოცულობს. იმ შემთხვევაში, თუ ტაძარში პატარებთან ერთად მივდივართ, მათ თვალყური უნდა ვადევნოთ. თავიდანვე შევაჩვიოთ ბავშვები, რომ ტაძარში არ იხმაურონ და მოგრძალებულად მოიქცნენ. თუ პატარა ტირის და მის დაწყნარებას ვერ ვახერხებთ, მაშინ იგი ტაძრიდან უნდა გავეყვანოთ, რათა სხვას ლოცვის განწყობა არ დავოროვოთ. ეკლესიაში მსახურების დასრულებამდე უნდა ვრჩებოდეთ. მოძღვრის კურთხევით შესაძლებელია ტაძრის ადრე დატოვება მხოლოდ გამონაკლის შემთხვევებში. თუ უძღურად ვართ, გამოუვალი აუცილებლობა მოითხოვს ჩვენს წასვლას. ღვთისმსახურების დასასრულს უნდა ვემთხვიოთ საწინამძღვრო ჯვარს, რის შემდეგაც მივიღებთ ცეფის კვერს ჩვენი სულისა და სხეულის გასაძლიერებლად. ამისთვის, ისევე როგორც ზიარების შემთხვევაში, საჭიროა უზმოზე ვიყოთ.